ბათუმის საზღვაო აკადემიამ დღეს შავი და კასპიის ზღვების ქვეყნების საზღვაო ადმინისტრაციის წარმომადგენლებს უმასპინძლა. დელეგაციის წევრები საზღვაო აკადემიის შესახებ პრეზენტაციას დაესმნენ და აკადემიის დაარსების ისტორიას გაეცნენ. 20 წევრიანმა დელეგაციამ მეზღვაურთა სასწავლო საწვრთნელი და სერტიფიცირების ცენტრი დაათვალიერა. დღესვე ფორუმის ფარგლებში ოდესის საზღვაო აკადემიასა და ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიას შორის ურთიერთგაგების მემორანდუმს მოეწერება ხელი. მემორანდუმი პროფესორ მასწავლებლებისა და სტუდენტების გაცვლით პროგრამებს ითვალისწინებს. Сегодня налицо существенные изменения. მიხარია, რომ აქ ვიმყოფებით. საინტერესო პრეზენტაცია მოვისმინეთ. რამდენიმე წლის წინ ვიყავი აქ და ბევრი რამ შეცვლილია. დღესვე ურთიერთგაგების მემორანდუმს გავაფორმებთ. მინდა აკადემიას წარმატებები ვუსურვო. მოხდა მათთვის აკადემიის გაცნობა, პრეზენტაცია, აგრეთვე სტუმრებმა დაათვალიერენ მეზღვაურთა საწვრთნელი ცენტრი. ამის გარდა დღეს მოხდება ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიასა და ოდესის სახელმწიფო საზღვაო აკადემიას შორის ურთიერთგაგების მემორანდუმზე ხელის მოწერა.